გადაცემის პარტნიორია ჟურნალი ოკეი. ჟურნალი ოკეი ქართულად. ცნობილი ადამიანების ცხოვრების ყველაზე საინტერესო დეტალებზე. ჟურნალი ოკეი ქართულად. პრესის გავრცელების ყველა წერტილში, მთელ საქართველოში. სამშვიდობის. მე ვარ ნინა, ეს არის გადაცემა გარდერობი და მორი გვარცკლაურ გარდერობს ვათვალიერებთ. დღეს ერთ ძალიან ხმაურიან და საყვარელ დაწამყვეთან მივდივარ, რომელიც ყოველთვის ექსტრავაგანტური ჩაცმის სტილით გამოირჩევა. ეს ადამიანი ისეთი დაკავებულია, მთელი თვეა მის დღის განრიგში მოხვედრას ვცდილობ და გონი დღეს გამიმართლა. მოკლედ წამოყევით. ძალიან საინტერესო გარდერობი გველოდება, რადგან ნანუკა ჯორჯოლიანთან მივდივართ. გამარჯობა. არ მოსულა ნანუკა? ნანუკა არ არის სახლში. დაველოდებით, მოდის. დები ნანუკას მუშაობს ჯერ. გამარჯობა ნანუკა. დაგლილი იქნები, ყავას გაიკეთებ, ჩაის გაგიკეთებ. კი, კარგი სიზანს მთელი დღე და ღამე მუშაობს და ეხლა რო ისეთ რომელი საათი. სახში რა მოვიდა? სამსახურიდან მოვიდა. და უცებ გამოყო, ფახმარაო. რაც ნაწილი ნანუკას გარდერობის ალბათ მე კი არა, თემა საქართველოს მიწეს და ძალიან მაინტერესებს ის მეორე ნაწილი, რომელიც არის. რომელიც არის? ის და ერთი სული მაქვს. სპეციალურად დაალაგე თუ? არა, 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 არა. რა სტაპარაკობ? მე საერთოდ რამდენადაც გიჟგადარეული ვარ თუ რაღაცნაირი? მე ძალიან მოწესრიგებული ტიპი ვარ. მაგალითად რაღაცა ჩანთებს დეფერტ ნაწილად, რაღაცა ჩანთებს და სხვა შეიძლება. აი მაგალითად, ხარ ის მიხედვით ახარის. არ ვიცი. აი მაგალითად და თუ მერევა ცუდა თხდები, სვიტრები ძას ხელები მაქვს. ბუდაურის სვიტრებში ძახი ცოტა ისეთები იქ მაქვს და აი ეს არ უნდა ამირიო. საერთოდ მაგ ტანსაცმელს რომელიც არასდროს არ მწმია. და ვერ ვიგებ რა დატვირთვა აქ ამ ტანსაცმელს. აი მომეწონება ვიყედი, ჩამოვიტან და ჯერ აი ვერ დავედი მაგ წვერამდე განახეთ. ანუ ხალხოდ წონის გამო თუ მერე ფიქრობ. არა, არა. აი მაგალითად ეს შარვალი ვიყიდე ნიუ-იორკში. სადაც ვიყავი დახოთ. არ ვიცი რამდენი წლის წინ. არც ერთხელ არ ვცდი. მე ვფიქრობ, რომ ხა ჩაგეტევაში. ხო. და ზუსტად ის ფერებია, რომელიც ეხა არის მოდაში. მაინტერესებს ყველაზე მეტი რა აქვს გარდერობში, რა ჭარბობს? საროჭკა. ნახე. ფერად, ფერად. შენი გარდერობის ხელში გამოირჩევარ სიჭრე, თქვენი თან ვარ. არა, ოჯა. თორბამ. სიჭრე, აი ნახე, ხო გონი არის სიჭრე გამი. ამ დროს გამოირჩევა? რა შემოხვა? არა, სულ თეთრი, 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 შავი, შავი. აი ნახე პიჯაკები. ხო და რატო? მაშინ აი რა უცნაურია, ხო? მე მგონი. და ერთადერთი აქვს ტრელი პიჯაკები ნამდვილად. ყოველთვის როცა შენ 60-ზე მიდის ლაპარაკი, ანუ შენ როცა გახსენებ, სურათ ყავს. მე მგონი ეგ არის ასოციაცია მიშტო. კი, მე მგონი ეგ უფრო არის ჩემი ძველი სტერეოტიპი, ანუ ადრე რო ვიყავი. ხოდა, იცი რა მაინტერესებს? ზოგადად მე ვეძახი, რომ შენ გაცვია ექსტრავაგანტური. მე მაჩია ისე, როგორც მე მევასება. ხოდა, მე არ მაჩია ისე, რომ ის მიხედვით გევასება. არ მოდის. ნუ გავხე, ერთი შავს მაქვს. შენ მაგაზი არის დარდო? მაგალითად, ხა შლაქსი რომ მოდაში არ არის, ხო ვიცით. მაგრამ ვიყიდე. საზო. თუმცა წელს უკვე, ხო, მაგრამ მე ვიყიდე 4 წელს წინ. ერთხელ არ მწვი, აი ერთხელ. ა ბევრ რაღაცას განახდა ხაქ, მე რო ამც. ეს ნახე როგორ ჩავიცვი პი პრაქტიკულად. პრაქტიკულად და ცოტა ელენულად. ხო, ამ ბოლო დროს შეერყეული ვარ ამ ელენზე. იცი? აი წონამ რა მიქრო, თქვენი მეშინია რომ აი ორიენტაციას თუ შევიცვალე, იქ დამერხება.
საშინელი უკვე ძალიან მაგარი უკვე აკომდე გასმის რეალურად, მაგრამ ნუ აი წარმოუდგენელი წონა მაქვს ამ უკაში. უი, უბედურება. და მარიამი ალბათ გაგდებულია. არა, არა, მარიამი ხა იქნებ თქვა როგორ არის იგდებს, მაგრამ აი ეს აი ეს წარშული შემწმია. რატო იყიდე აბა? არ ვიცი. მოგეწონა. მომეწონა. ეხა არ მოგწონს თუ უბრალოდ ცვლი რო ზედმეტი წონა გაქვს. არ ვიცი. ეს ვიყიდე ან ეჩენდებში ან ზარაში. გაცვია? უი, ძალიან კარგად თან. ეჩენდენ. ნახეთ. ესენც ქართულია. ქართულია? კი, ის არა. მე ვიცი რომ არ გიყვარს შენ დასუში ძალიან ძვირის გარდა. ხო, იცი რა არის? ხე ხე. არ მიყვარს, იმიტომ რომ ნერვი იმა ნერვები უნდა მომიშალო. აი რატო გესურბა ნერვები? აუ, კაი, ხა ეს უკვე ძალიან ძვირი ღირდა. ჯერ ვინ ნერვული რამდენი ცივია, მე მაგი უკვე რამე მოუვიდეს, მე ვერ ჩავწვი მე კიდე საქმე. მაგიტო გესურბა, მე მგონი ნერვები ამოეჩემ ძვირი რომ. არა, ხო, არ გამოს. მე მაგალითად მაგ კიდე რამდენიმე სარჩკა ძალიან ძვირად ღირებული და ნერვები მეშლება. და ძალიან ძვირი მეცი. თუცა არის რაღაცები, რასაც აი ფეხსაც მოერთე ჩანთაში წერს გადა. თავის, თავად. აი ამან მომჭრათ ხვალი. ფოტოშოპს არცა გარცმია. გადაცემისთვის ვიდეო და ეს ძალიან ლამაზია და გადაცემას უყიდე და სტუდიაში რომ შევედი იმ სისქები ვიყავ. დარწმუნებული ხარ? კი, ძალიან გამასწრა. გვარდები ზამთ, ეხა ნახავს შევეცდები. ხოცავით რა ამას მე. აი შო, ასე იგი. შოი რა კარგი გერო მოხვედით ხვალი და რამის გადმოვალაგებ. მე ვიცი რომ გიყვარს შენ ტასტის გაჩუქება და აი როგორ გასწრება, აი არარსებული ხა აიქედა რა უნდა მთხოვო, რა უნდა მოგეწონოს რომ მე ძალიან ჩვეულებრივად არ გაჩუქე. აი როგორ შეპაგოლიკი? მე ვარ ადამიანი. როდის დადიხარ, ესე გჭირდება თუ უბრალოდ ცუცხასი ეძახ ხარდობ. ეხა არმი შოპინგია, წარმინე მე რა ხშირად დავფრინავ. მაგრამ არმი შოპინგია ალბათ 1-3 გაფრენა, ანუ ალბათ 1-3 ჯერ. ანუ ერთ მაღაზიაში თავში. 1, არა, გეტყვი. ეხა ერთადერთი რაც ვიყიდე, ეს იყო ზარაში, აი ეს ზედა ფერის გამო. წითელი მიხდება მე ზარ. ნახე რატო? იმიტომ რომ უცნაურ წონაზე გავიჭედე. ეხა რომ დავიკლებ, მე აი რას ჩაიცმევ? აი მე ამ ყველაფერს გაბაჩუქებ და რას ჩაიცმევ? აი სუ მოკლებით. აი ძალიან მოკლებით. აი მენი აი ეგრე რო კაბას ვიგრძე მოკლებს. ძალიან მაგარია რა უკომპლექსო ხმარი მყავს. აი რეაქცია რა. არ არის ხო არაფერზე, აბსოლუტურად. ირაკლის არაფერზე. არც ჩაცმაზე, არც დაგვიანებაზე. არც გაშვებაზე, არც წასვლაზე, არც გულავზე, არც დროსტარებაზე. თუმცა ხა საქართველოს გულავს ხარამის ყავდეთ. ყავდეს ზოგადად. ხო, კაცი მაშინ ყლავს. კაცი მაშინ ზღუდავს ცოლს, შესაძლოა თავშთან პრობლემა აქვს. მოდი აქ მითხარი ვთქვა მე ეს არის როგორი მაიკები იცი ყოველდღიურად რო ვიცმევ ეს არის ჟაკეტები ეს ჟაკეტია უი რა ლამაზი თუ შეიძლება ამას კი ეს არის ჩემი ჟაკეტი რომელიც წლებია მაქვს აი ჟაკეტი ეს ჟაკეტი მე მგონი მაქვს ალბათ 1-7 წელია და არ გბესდება და არასდროს არ არსებულია როდის მიხვდი რომ აი განსხვავებული გამოვნება გქონდა შენ თვითონ როდის აღმოაჩინე ანუ ბავშვობიდან ესეთი დაწმული ვიყავი ბავშვობიდან რაღაც ექსპერიმენტებს აკეთებდი სულ ხო კაბაზე ხა კიდე ცოტა დავიხვეწ და კაბაზე შარვალი შარალზე კაბა კაბაზე ზია და შეიძლება ნალაგებ გარდერო? მე გიждები ამ ყველაფერს. არა, მე არ მაქვს ამის დრო, თუმცა ვერ ვიტყვი რომ არ ვალაგებ. მაგრამ უნდა მოგატყუო. ანუ ეხა აქ თქვენ რო წახვალთ. მე არასწორი აქ შემოვივლი ამას, შევდებ, შემოვდებ. შენი არა შენ მაინც გიყვარს. ჩანთო. და იცი რა სინიჭი გაქვს, რომ როცა მგონია, რომ რაღაცა ფერი რაღაცას არ უხდება. ჰა. უცბად გაიჩიტები, მოდი ასე ვთქვით. პირდაპირ რაღაც ხო თერ არის, შეიძლება მე ეხო ნანუკასია. ანუ შეიძლება ვიღაცას ესე სხვაზე ძალიან სასაცილო იყოს, შეიძლება ჩემზე სასაცილო, მაგრამ ყო საზოგადოება მე საზოგადოება იღებს. რაღაც ვინტაჟურ ჩანთას გავს. ხო, რაღაცნაირია. აი ჩანთა ნანუკური. კი. არაჭკა ჩემს ყველას არაჭკა მე ზოგიშდები ვაფრე. დალამაზია, რატო გიყვარს დალამაზი რო? დალამაზი რო და რაღაცნაირი აი. ეს თუ არ ცდები ნიჭიაში გეცვა? კი. ეს მეცა იცი საათ, ეს თეთრებში რა ის იყო, გახსოვს რეკლამა. შიგნით წითელი რამაცია, პირველი ჩემი ნანუკა შოუს. ხო. ეს მეცა მიშასთან ინტერვიუზე ბათუმში.
ეს არის ირაკლი სარეჩკა, რომელიც ეს სარეჩკა მაქვს სვიტრი და მაქვს ჟაკეტი. რომელსაც პერედლად ვისმა. როსაგენა. როდესაც უფრო მეტად გინდა რომ გახსოვდეს რომ არსებობს იქ სადღაც. ჩეულებრივი ჯულიეტა აღარ შეგვიძლია. ის უფრო რომეო. ჩენი საკუთარი გარდერობიდან გადაცემებს, გადაცემებს რა რამდენად ხშირად გადაცემებს? სულ. მე ალბათ ჩემი კერია. მე მახსოვს რაღაც პერიოდები ქართული დიზაინები მიყრად, მაგრამ ახლა როგორ არის? რა შემთხვევაში ვაკერინებ, იცი? აა სამსახურში იმ შემთხვევაში თუ იმას აი მაგალ აი ამ იუბკას აღარასოდეს აღარ ჩავიცმე. იმიტომ რომ ძიმეა, იმიტომ რომ არ არის პრაქტიკული. ანუ შენ არ მეკუთნები იმ კატეგორიას, რომ აი გადაღების დროს ხვეწზე წავიდნენ და თქვა ფეხსაცმელი გაჭერდეს ან ძიმე. აა როგორ არა, წავსულ არ, მაგალითად სახალხო გადაცემის ჩატარზე შავი კაბა რომ წმია. ანაკლიაში თეთრი კაბა, ეს აღემატება ჩემ შესაძლებლობებს. აი ეგეთი ტიპის გადაკაბები შემიკერია. რო სამი განდიოზო გადაცემა. ხო, ან არ განდიოზოს, მაგრამ რაღაც ამბჭყიალას, ან ძალიან ისეთ, რომელსაც ვერასოდეს ვერ გამოვიყენებ. ძირითადად შენ. ეი, გარდერობი არის ძირითადად შენ. მე საერთოდ თავიდან ფეხებამდე შეყვარებული ვარ, ნახეთ. ფეხსაცმელებით მაწვია. ბიჭი და გოგო. ეხა უბედურებას იტყვით. იცოდეთ, რომ ეს ორიგინალური შარვალია. ძალიან ორიგინალური შარვალია, უბრალოდ წონა არ უხდება ჩემი. აი ვიღაცებისთვის მაგალითად ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი ერთი და იგივე ერთი ფერი. ო. მომიყევი ხო რა რა. არავითარ შემთხვევაში რანაირად შეხედე? ეს არის სხვანაირი დაო. მაჩვენე დაო როგორია? რალფ ლორენი. იეს მე. რალფი ლორენი. აი ნახე. უხ როგორია? ნახე. აი. და თეთრი სარეჩკა. Ну, а если წავედით სკოლაში. ეს კიდე სუ სხვა ნახე? ეს მაქს ზუსტად 11 წელია. აქ არის ნინა ჭრელი პიჯაკები. ეს არის კურიერის პრომო, გახსოვთ? 11 წლის წინანდელი. ფატონა ბუშიჰედის კაბა, რომელიც მან შენ ესეთი გამოსასვლელი კაბა. არა, ეს დუბაიში, არა, მაქვს თითქმის. ხო, ეს დუბაიში მივიდიოდი ქორწილში და ფატონამ შემიკერა ეს კაბა. ირაკლი მაჩიკა. ხო, ირაკლი მაჩიკა. თუ რამე სადაც ბრენდულს და კარგს და ხარისხენს ნახავთ, ყველაფერი ირაკლია. თუ რამე მოჩონჩებდა. ისეც ნახო შეიძლება სტილი რა სტილი ხო ამბობს რომ ეს ნანუ შენახარო რა ვერ ვიგებ ბუსი მეუნება ბუსი ვერასოდეს ვერ ვიგებ რა მოხდეს აი ვერასოდეს მაგრამ ნუ შენახარ რა when you have this in the club you gotta turn the shit up you gotta turn the shit up you gotta turn რა ზომაგაქ ფეხი 41 და ცოტა მეტი მართლა და სად შულობს ამ მე და ირაკლი თითქმის ერთი ზომა გვაქვს ირაკლის ფასესვალი ხსნია უ ბევრი კაცო კატები თითქმის ერთი გვაქვს ირაკლის ეწევა ჩაოლებრივად შენ საყვარელი რომელი აქვს და ყველა კეტი ყველა ბიჩმანდია არმანია ადიდასია მაიკლ კორსია გუჩია დოლჩე გაბანა ეს არის ჩემი საყვარელი კეტი და მგონია რომ ესეთი კეტი მსოფლიოში არავის არ აქვს. ეს გონი ვიყიდეთ ესპანეთში, ეტროა. ეტროა. რას არ ჩაიცმებ არას. უი, არ ვიცი ეს რა არის. არ მართლა არ ვიცი. თუ თუ მომხდება. აი როგორ ხდება, ხდება ხო? და შენ არ მიხდებოდეს, მაგრამ კომფორტულად იყო. აი მაგალითად კეტი. ო, ქონია გოგოს გუსლები და ქურქი გაქვს? თუ არ გიყვარს? ბეწვი? არა. აი რატო?
აი რაღაც ბეწვში არ ვიცი. ცხოვრებაში არ მიყიდია. თავგერთ დარწმუნებული ვარ ქურთუკე დუტი დუტი აი ვიცი რაღაც როგორი აუ ვიცი ნამდვილი მაგ ბეწვი ვიპოვე ხო ესა რა ქვია ნანუკას გარდერობი აი ამით შემოიფარგლება ხო შეიძლება არა ბეწვი არაფერი არა რატო აი რატო არ გიყვარს არ მოხსოს თუ რაღაც გონია რომ ასაც არასდროს არ მიფიქრე ბეწვის აი მერე მომავალში არ მომწონს მე მქონდა ირაკლის ნაჩუქარი გული სამი გული ერთმანეთში რომელიც დამეკარგა და ირაკლი ძალიან დიდი ხნის მერე გავუმხილე რომ ის დავკარგეთ და არ მიხვდა თვითონ ჩავედი მითხა რატო არ გიკეთე და მითხა დავკარგეთ ხო და ეხა დაბადების დღეზე რომ მივედი დამოხვედი რა ეს ესეც სამი გულია რა მაგარია სამი ერთშია და ეს არის ის რასაც მე არასოდეს არ ვიხსნე აუ რა საინტერესო რაღაცეები გაგნა ანუ ხო ეს არის სამაჯური ეს არის სამაჯურები და საათები ეს რა მაგარი ეს ვერცხლი ძველებული ძველებულია ძალიან ძველი სამაჯურია საიდან გას ირაკლი მიყიდა ეგ ირაკლი გიშდა ბეგეთნუთებზე ესეც ირაკლი მიყიდა ესეც ირაკლი მიყიდა და ესეც საერთოდ ეს რა მინდა გითხრა ძირითადი ნაწილი ეგეთ რაღაცებს რაც მე მაქვს საათები თითქმის ყველა მიროკლი მიყიდა ნუ ვერც ვიგებ რა გავხსნა ხო არ გავხსნა ძალიან მაგარია ხო ეს არის ირაკლის პირველი საჩუქარი ნაჩვენი აგული გულია ძვირფასია ზოლოტო ზოლოტო ი ბრილიანტი ეს არის ის რითიც მე თუ როდეს მე ქორწილი მეღირდება სოთში ხელი არ ქონია ხო ხელს შეიძლება თხოვი ხელს არ ხარჭხარ ეს არის საჩუქრები აი საჩუქრები მაინტერესებს შეიძლება ხა მაგალითად თქვენ გაჩუქებთ რაღაცებს წინასწარ გქხოვმე საჩუქარი ვის რა აჩუქო ხო ნინა შე რა მოგწოს ეხა აქედან მითხარ აა არ ვიცი ყველაფერი მომწოს თუ როგორ უნდა ვთქვა არ ვიცი აი ჩავიხედები ეხა ლაპარტინკი გინდა თუ ნივთი თუ რა გინდა ეს არ მოგწონს ძალიან საფული საფულე გამიც გაცთო ჩემი საფული და აი მაგას გაჩუქებ ჯინსი დაიმაგრე კიდე მოგყვეთ გენერები yes my dear გაიგეთ ჩემ გარდერობში აინახება კიდე ყველაზე მაგარი ვიღებ არავის გარდერობში ერთად დაგხვატრია როგორ გამოვიყურებთ გარდენიანად გამოვიყურებთ გენერლის კუბებში ჩვენ გადაცემის წესია რომ ხუთი ლუქი უნდა გავაკეთოთ დედა გინდა 1-2 ქურთი არ იცლება 2 საათი წუძერო ხარ სტომრად უკაცრავად ღამის 2 საათი წუძერო ხარ წარეთულა 2-ს ჩაგიწუ კიდე ქურთს რა ქურთს რა გინდა ჩაიც მე ხოდ მე რითქვა ბანძი ლუქია მერა შენ შეგიძლია თქვა რომ ხოლოდ შენ გაქვს ამ ქვეყანაზე კოდუას ხუთი გარდერობი გარდერობი ნანახი შემძურები გარდერობში რაც კიდე არ მინახავს და მაინტერესებს იმებსაც ვნახა თქვენ კი გემშვიდობები დაგველოდეთ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში იგივე დროს კარგად დაგვდის